შეუპოვარი ბრძოლით გადარჩენილი დედაენა და სახელმწიფო ენის შენარჩუნებისთვის გაერთიანებული თაობები. ქართული ენის ქომაგების განცხადებით მისი სიწმინდისთვის ბრძოლა კვლავაც უნდა გაგრძელდეს. ფილოლოგები განსაკუთრებულ როლს მედიას ანიჭებენ. რა მდგომარეობაშია დღეს ქართული ენა? თინა ტინჩკვაძის რეპორტაჟიდან შეიტყობთ. 38 წლის წინ თბილისში რუსთაველის გამზირზე 100,000-მდე ადამიანი ქართული ენის დასაცავად შეიკრიბა. საბჭოთა კონსტიტუციის 78 მუხლში შეტანილი ცვლილებებით ქართული ენა სახელმწიფო ენის სტატუსს კარგავდა. მასშტაბურმა აქციამ შედეგი გამოიღო. მთავრობა იძულებული გახდა ქართველი ერის მოთხოვნა დაეკმაყოფილებინა და 1978 წლის 14 აპრილს საქართველოში სახელმწიფო ენად ქართული გამოცხადდა. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტი, საკონსტიტუციო კომისია მივიდა იმ დასკვნამდე, რომ დაავტოვოთ, შევინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენას, ქართული ენის გამოცხადებას. საქართველოში ქართული ენის როგორც სახელმწიფო ენის გაუქმების გადაწყვეტილებას პროტესტი აჭარის რეგიონშიც მოყვა. თბილისის მსგავსად დემონსტრაციები ბათუმშიც დაიწყო. ბათუმელი სტუდენტები მშობლიური ენის შესანარჩუნებლად ისტორიკოსმა აბელ სურგულაძემ გაერთიანა. ადამიანები, სტუდენტები წავიდნენ ზოგი სასწავლებლებში, სკოლებში, ბაზარში, რაიონებში. აჭარელმა კაცმა დაამტკიცა და ამის დამტკიცება მას არასოდეს არ ჭირდებოდა, რომ მის კონსტიტუციაში უნდა ეწეროს, რომ მშობლიურია მისი ქართული ენა. აჭარელს თავისი კონსტიტუცია უნდა მოგეხსენება და 26 მაისს შედგა ამ კონსტიტუციის განხილვა. წინა დღეებში იყო განხილვა უნივერსიტეტში. ლექტორების დონეზე იქ შენიშვნებიც გამოთქვეს, ისეთ რამდენადაც შეიძლებოდა მაშინ მსუბუქად მორიდებით, მაგრამ ახალგაზრდები არ გავშერდით და რამდენიმე დღიანი ვოიაჟის შემდეგ ხელისუფლება კატეგორიულად თხოვდა, რომ ხელი აგვეღო, იმიტომ რომ ამას ძალიან ცუდი შედეგები ექნებოდა. დედაენას დაცვა ახლაც სჭირდება, აცხადებს პროფესორი მამია ფაღავა. მისი თქმით, ქართული ენის შესახებ კანონი ახალი მოწვევის პარლამენტმა მიიღო, თუმცა შესაბამისი ნაბიჯები დღემდე არ გადადგმულა. საქართველოში გაუქმებულია ქართული ენის პალატაც. უნდა დაიგეგმოს, როგორ ფუნქციონირებს სახელმწიფო ენამ, როგორ დავიცვათ მისი სტატუსი, როგორ დავიცვათ მისი ნორმები, რომ ის იყოს იმ ამბლუაში და ისე როგორც უნდა იყოს. ერთმანეთის გვესმის, მაგრამ გრამატიკულად ვერ ვსაუბრობთ, აცხადებს პროფესორი ნანიჯაში. ფილოლოგი ქართული მედია საშუალებების მიერ დაშვებულ სტილისტურ შეცდომებს ეტაპობრივად ინიშნავს. იგი მიიჩნევს, რომ ქართულ ჟურნალისტიკაში პროფესიონალი სტილისტების ნაკლებობაა. პირველ ყოვლისა მედია საშუალება. ირგ როგორც სიტყვიან ისე ილაპარაკებს მერე საზოგადოება. გვესმის ერთმანეთის, არა, რამდენად გრამატიკულია, უნდა მივაწოდოთ ჩვენ იქიდან, იმიტომ რომ იმათი ჟერა. ქართული ენა იბერიულ კავკასიურ ენათა ოჯახის ქართველურ ენათა ჯგუფს მიეკუთვნება. ქართული ენის ნიშნები შენარჩუნებულია მეგრულ, ლაზურ და სვანურ ენებშიც. ამ ენაზე დღეისათვის 5 მილიონზე მეტი ადამიანი საუბრობს.